Damqani amerikuli kompaniya United Airlines-ი აპირებს ნულოვან ემისიაზე, ანუ მავნინიერებების განულებაზე და გამოფრქვევაზე. Gavides nulze, ანუ აღარ გამოუშვას იმდაგვარი დანადგარები 2050 წლისთვის. Ისინი ამისთვის დამატებით ინვესტირებენ ბრაზილიურ სტარტაპში If Air Mobility, რომელიც ელექტრო აეროტაქსების მწარმოებელია და ამ გარიგებით United Airlines-ი აპირებს დაახლოებით 204 ადგილიანი ელექტროაეროტაქსის ელექტროაეროთვითმფრინავი შეიძინოს, რომელიც დაახლოებით აი ესე ეშვება მიწაზე. როგორც ვერტფრენი. ეს პირველი თვითმფრინავის წარდგენას ბრაზილიელი მწარმოებელი Embraer-ი აპირებს 2026 წელს და მისი გამავლობა იქნება დაახლოებით 100 კილომეტრი. სხვათა შორის გამახსენდა, რომ დაახლოებით ასეთი ინვესტირება აქვს გაკეთებული United Airlines კომპანია Archer-ში. I said some gausat ivisa, anu ayam braziliuri, startupisa, est vertikaluri aprena dapreni cheuzlia, aekhla ekranze khedavt, soret Archers. Mas sheulia cheulebrivat, a ese khalakshi gadaadgileba, saaero taksis statusit, tumtsa ghirs aghnishnat rom uamravi prezentatsia aprena daprenebis miukhedavat. ჯერჯერობით არც ეს სტარტაპს არ მიუღია დასტური რეგულატორისა, რომ მიიღოს არათუ ფრენის ნებართვა, არამედ შესაბამისი მომსახურების გაწევა ცხადია მომხმარებლებისთვის, მაგრამ რეალურად რასაც თქვენ ახლა თვალყურს ადევნებთ, ეს არის წლების განმავლობაში ნამუშევარი საჰაერო ტაქსი, ეს არჩერის მოდელია, რომელშიც ასევე არის United Airlines-ის საკმაოდ დიდი თანხები ჩადებული. Archer-ის გამავლობა დაზუსტებით არ ვიცი, თუმცა ბრაზილიური Embraer და ივი დაახლოებით ერთი დამუხტვით 100 კილომეტრს ავითარებს და აი ესე გადაადგილდება ვერტფრენის პრინციპით, როგორც ახლა თვალყურს ადევნებთ და შემდგომ ზუსტად ასევე ვერტფრენის პრინციპით ვერტიკალური დაშვებით შეხარ ჩემი ბატონი დაეშვება დედამიწაზე.